მოგესალმებით, კოლეგებო. პირველი კომიტეტის ხდომა არის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შემდეგ და მინდა მოგილოცოთ თქვენს დაყვარა იმას, ვინც თვალყურს ადევნებს ჩვენი კომიტეტის დღევანდელ ხდომას. რაც შეეხება ჩვენი კომიტეტის დღევანდელი ხდომის დღის წესრიგს, სულ ორი საკითხი გვექნება განსახილველი. პირველი ეს იქნება საქართველოს ორგანულ კანონში საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ცვლილებები, რომელსაც თავად წარმოგიდგენთ და ამას მესამე მოსმენის წესით განვიხილავთ. რაც შეეხება მეორე საკითხს, ეს უკვე იქნება საპარლამენტო ზედამხედველობის ნაწილში. მოვისმენთ საქართველოს კომუნიკაციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ანგარიშს, რომელიც ასახავს 2024 წლის მდგომარეობას და ამავე სააგენტოს თავმჯდომარე ბატონი ირაკლი ლეკვინაძე იქნება მოხსენებელი, ვისაც კიდევ ერთხელ თქვენის ნებართვით მივესალმები. კომიტეტის წევრებს გთხოვთ ამ თანმიმდევრობით უყაროთ კენჭი დღის წესრიგს, ვინ არის მომხრე. მადლობა. როგორც გითხარით, პირველ საკითხს, რომელიც არის ცვლილება ორგანულ კანონში საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ მე წარმოგიდგენთ. ეს არის მესამე მოსმენით განვიხილავთ ამ საკითხს. მცირე სახის რედაქციული, ორთოგრაფიული შესწორებები შევიდა ამ პროექტში, რომელიც დარიგებულ მასალაში უკვე ასახული არის და როდესაც კენჭის ყველაზე დავაყენებთ, გთხოვთ რომ ამ რედაქციით დაუჭიროთ მას მხარი. კითხვები ხომ არ გვაქვს ვინმეს, მაინც დავიცვათ წესებს და ვიკითხავ, რახან ესე არ არის, მაშინ შეგვიძლია ეს საკითხი მივიჩნიოთ განხილულად და უკვე გადავიდეთ კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს საქმიანობის 2024 წლის ანგარიშზე და ბატონ ირაკლის ვთხოვოთ წარმოგვიდგინოს ანგარიში. მადლობთ. მოგესალმებით ბატონ რატი, მოგესალმებით ჩვენს პარლამენტის წევრებო, მივესალმები პარლამენტის აპარატის თანამშრომლებს, რაც შეურთებით ბოლოცვას და გილოცავთ განვლილ დღესასწაულებს, წარმატებას გისურვებთ. დღეს ჩვენ წარმოვადგენთ 2024 წლის კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ანგარიშს. თქვენის ნებართვით მე ძალიან მოკლე მოხსენებას გავაკეთებ თუ დროისთან გამომდინარე და შემდეგ დიდი სიამოვნებით უპასუხებ თქვენს შეკითხვებს. პრინციპში ანგარიში საკმაოდ მოცულობითია, თითოეულ თქვენს გაქვთ მოწოდებული და ყველა საინტერესო საკითხზე რა თქმა უნდა შეგვიძლია ვიმსჯელოთ. წარმოდგენილი არიან ჩვენი სააგენტოს თანამშრომლები, დეპარტამენტის ხელმძღვანელები, რომლებიც კონკურენციის და მომხმარებელთა დაცვის მიმართულებით ხელმძღვანელობენ შესაბამის დეპარტამენტებს. მოკლედ გეტყვით, რომ ჩვენი სააგენტო 2014 წელს დაარსდა, 2000 კონკურენციის შესახებ კანონის საფუძველზე. 2020 წელს მოხდა ამ კანონმდებლობის გაუმჯობესება საქართველოს პარლამენტის მხარდაჭერით, 2021 წლიდან შემოვიდა ანტიდემპინგური კანონმდებლობა და მისი აღსრულება დავიწყეთ და 2022 წლიდან ასევე ვასრულებთ მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონმდებლობას და ეს სამი ძირითადი კანონია, რომლის აღსრულებასაც ჩვენი სააგენტო ახორციელებს. გარდა ამისა, აქტიურად ვიყენებთ ტურიზმის შესახებ კანონს, ელექტრონული კომერციის შესახებ კანონს, რომელიც ასევე ჩვენი აღსრულების ქვეშ ექცევა. კონკურენციით დავიწყებ, კონკურენციის შესახებ კანონმდებლობით, კონკურენციის კანონმდებლობის კუთხით ჩვენ სამ ძირითად მიმართულებას ვახორციელებთ. პირველი ეს არის ბაზრების მონიტორინგი, მეორე არის კომპანიების გამსხვილება, გაერთიანების კონტროლი და ასევე მოკვლევები, რომლითაც მომხმარებელი ან კონკრეტული ბიზნეს სუბიექტები ერთმანეთის მიმართ გარკვეულ პრეტენზიებს გამოთქვამენ კონკურენციის კანონმდებლობის შესახებ, დარღვევის შესახებ. ამ დროისათვის მოკვლევებს თუ შევხედავთ, ჩვენ 2024 წელს დავასრულეთ ორი საქმის მოკვლევა, ერთი ეხებოდა არაკეთილსინდისიერ კონკურენციას, სადაც ეს იყო საკვების სოდის სექტორი, სადაც მომჩივანი მხარე საუჭრო ნიშნის არასათანადო გამოყენების შესახებ უჩიოდა მეორე მხარეს, დარღვევა დადასტურდა და დაჯერიმებული იქნა აღნიშნული ეკონომიკური აგენტი და დაევალა გამოესწორებინა აღნიშნული ვითარება. მეორე თემა იყო ასევე შეთანხმება, ეგრეთ წოდებული კარტელური შეთანხმების შესახებ მოკვლევა, სადაც კარტელური შეთანხმება არ დადასტურდა, მაგრამ გაიცა რეკომენდაცია, რომ ბაზარზე არსებული ვითარება ყოფილიყო გამოსწორებული. თემა ეხებოდა ელექტრონული ვაჭრობის სექტორში არსებულ
არსებულ საკითხების გარკვევას. ამ დროისათვის ჩვენ გვაქვს 4 მოკვლევა. ერთი ეხება ფარმაცევტული ბაზრის საქმეს, რომელიც 4-8 კომპანიის შემთხვევას, რომლებიც მედიკამენტების იმპორტით არიან დაკავებული და თემა არის მაღალი ფასნამატები. დაახლოებით ეს 2023 წელს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ იქნა მოწოდებული აღნიშნული თემა ჩვენს მიმართულებით. ჩვენს მიერ დადგენილი იქნა 8 კომპანია, 14 მედიკამენტი, სადაც მაღალი ფასნამატების მიმართულებით მიმდინარეობს მოკვლევა, ხო არ ხდება დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენება და რამდენად დასაბუთებულია ის მაღალი ფასნამატები, რომელიც მათ აქვს წარმოდგენილი. თემა ეხება დაახლოებით 200-დან ზემოთ პროცენტიან ფასნამატების წარმოებას. აღნიშნული მოკვლევა ახლა მიმდინარეა და დაახლოებით სექტემბრის თვეში ჩვენ წარმოვადგენთ შედეგებს. მეორე მოკვლევა ეხება ასევე საინტერესო თემა რუსთავის ავტობაზრობის თემას, სადაც ავტოიმპორტიორებმა, რომლებიც სარგებლობენ რუსთავის ავტობაზრობაზე სადგომით და იქ ყიდიან და რეალიზაციას უკეთებენ საკუთარ ავტომობილებს. 2023 წლის ოქტომბერში მოგმართეს. თემა ეხებოდა პარკინგის ფასის გაძვირებას 2-ჯერ და 3-ჯერ დაახლოებით და ჩვენი მოკვლევის თემა იყო ხო არ ხდებოდა რუსთავის ავტობაზრობის მიერ დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენება და ეს ხარჯების გაზრდა რითი არის დასაბუთებული, ეს არის ჩვენი მკვლევის საგანი. ჩვენ პრაქტიკულად ბოლოში ვართ გასული აღნიშნულ მოკვლევაზე და მაისში გამოვაცხადებთ შედეგს. პირველადი დრაფტი უკვე კომპანიებისთვის არის გაგზავნილი. შემდეგ ეხება მოკვლევა ბათუმის თევზით ვაჭრობის საქმეს. ეს არის ბათუმის თევზის ბაზრობა, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით. იქ ჰქონდათ მოვაჭრეებს პრეტენზია, რომ მათი შეზღუდვა ხდებოდა და ხდებოდა თვითონ ბაზრობის მხრიდან თავის მდგომარეობის არასათანადოდ გამოყენება. მიმდინარეობს ახლა მოკვლევის პროცესი. ჩვენ წინასწარ ინფორმაციით ჩვენი მოკვლევის დაწყების შემდეგ ვითარება გაუმჯობესდა, თუმცა მოკვლევა თავის შედეგს ამ მიმართულებით დადებს. და მეოთხე მოკვლევა ეს არის ელექტრონული კომერციის ბაზრის საქმე, რომელიც ეხება ასევე ელექტრონულ კომერციაზე სასტუმროების და სხვადასხვა გასართობი ობიექტების განთავსების მიმართულებას. აქ არის ორი ერთმანეთთან დაკავშირებული ეკონომიკური აგენტი და ხომ არ ხდება ესე ვთქვათ სხვა მოთამაშეების შეზღუდვა გარდა იმისა, რომ რომლებიც ერთმანეთთან არიან დაკავშირებულები. ამ საკითხზე მიმდინარეობს მოკვლევის წარმოება. ამიტომ აღნიშნული 4 მოკვლევა მიმდინარე წელს დასრულდება. ყველაზე ახალი გითხარით, რომ რუსთავის ავტობაზრობის საქმე გამოცხადდება მაისში და შესაბამის რეკომენდაციას და გადაწყვეტილებას ამ მიმართულებით გამოვაცხადებთ. მეორე მიმართულება, რასაც კონკურენციის კანონმდებლობის კუთხით უყურებთ, ეს არის ბიზნესის გამსხვილება, კონცენტრაციები, როდესაც საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით თუ საქართველოში ხდება ყიდვა-გაყიდვის ოპერაციები, ერთი ბიზნესი ყიდულობს მეორე ბიზნესს და თუ ორივეს ერთობლივი ბრუნვა აღემატება 20 მილიონ ლარს და თითოეული არის არანაკლებ 5 მილიონი ლარი, მათ აქვთ კანონმდებლობით ვალდებულება, რომ შეათანხმოს აღნიშნული გადაწყვეტილება კონკურენციის სააგენტოსთან, რადგანაც ბაზრის გამსხვილება ხო არ იწევს ბაზარზე დომინანტი ეკონომიკური აგენტის წარმოქმნას და ხო არ არის რისკი კონკურენციული გარემოს გაუმჯობესების. 2024 წელი ამ მხრივ იყო აქტიური, ჩვენ დაახლოებით 18 კონცენტრაციაზე გავეცით თანხმობა. ძალიან ბევრი მათგანი თქვენთვისაც ცნობილია და არწმუნებული ვარ, განსაკუთრებით აქტიური იყო რიტეილის და FMCG სექტორი, სადაც რამდენიმე ესე ვთქვათ მსხვილი გარიგება მოხდა, მათ შორის ერთ-ერთს გამოვარჩევდით, როდესაც ერთ-ერთი ასეთი გამსხვილების შედეგად საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური აგენტი იქნა წარმოქმნილი ბაზარზე და მეორე ეს არის ლუდის ინდუსტრიაში წარმოებული გარიგება, როდესაც ლუდის ინდუსტრიაში მოხდა გამსხვილება და ამ გარიგების შედეგად დაახლოებით 100 მილიონიანი დოლარიანი ინვესტიცია იქნა საქართველოში მობილიზებული და ეს მნიშვნელოვანი გარიგება იყო, რომელიც ჩვენ ასე ვთქვათ ძალიან ყურადღებით შევისწავლეთ. გარდა ამისა, აქტიური იყო სამშენებლო მასალების და მშენებლობის სექტორი და იგივე სამშენებლო მასალების წარმოება, დეველოპერული სექტორი, სადაც გამსხვილებების სხვადასხვა პროცესი მიმდინარეობდა. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ძალიან ეფექტური მექანიზმი, ვაკონტროლოთ ქვეყანაში მიმდინარე ყველა კონცენტრაცია, რეესტრთან ერთად ყოველ კვარტალურად ვამოწმებთ და გადამოწმებას უკეთებთ საქართველოში არსებულ ტრანზაქციებს და თუ კომპანიები, რომლებიც ჩვენთან შეთანხმების გარეშე ახორციელებენ კონცენტრაციას, ჩვენ ამის იდენტიფიცირებას ვაკეთებთ, შეუთანხმოებების შემთხვევაში აგენტი ჯარიმდება და მას ვალდებულია, რომ თავიდან წარმოადგინოს აღნიშნული კონცენტრაციის შესახებ ინფორმაცია. გეტყვით ასევე პირველი კვარტლის მონაცემებს, ამ დროისათვის 2025 წლის პირველ კვარტალში ჩვენ 6 კონცენტრაციის საქმე დავხურეთ, აქედან 4 მშენებლობის სექტორია და 2 ასევე რიტეილის და FMCG სექტორი. ეს ორი ძალიან დინამიური სფეროა, რომელიც გამსხვილების ტენდენციით გამოირჩევა.
ასევე მესამე მიმართულების კუთხით თქვენ ყურადღებას გავამახვილებთ ბაზრის მონიტორინგზე. ბაზრის მონიტორინგი ეს არის პროცესი, როდესაც ჩვენ ბაზარს ვაფასებთ და ეს გამოწვეულია იმით, რომ ბაზარზე არსებული ტენდენციები დავინახოთ და თუ არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, თუ არის ბაზარზე მსხვილი კომპანიები, რომლებმაც შეიძლება გავლენა მოახდინონ ფასებზე, რომელიც პირველ რიგში მომხმარებელს ეხება, ამ კუთხით ყოველ კვარტალურ ანგარიშებს ვაწარმოებთ. ჩვენ 2024 წელს ორი ბაზრის მონიტორინგი დავასრულეთ, ეს ეხებოდა აგროპროდუქტების ბაზარს, ერთი იყო თხილიც და მეორე ლურჯი მორცვის ბაზარი. აღნიშნული მონიტორინგი დაწყებული იქნა დაახლოებით 2 წლის წინ, როდესაც ჩვენ ადგილობრივმა ფერმერებმა ძირითადად სამეგრელოდან მოგმართეს და გვითხრეს, რომ სეზონზე ძალიან დაბალი ფასები იყო ექსპორტიორებისგან შესყიდვის მიმართულებით და მათ სურდათ გაერკვიათ ხომ არ უკავშირდებოდა ეს კომპანიებს, რომლებსაც შეიძლება შეთანხმებული ფასები ქონოდათ ფერმერებისგან თხილის ან ლურჯი მოცვის შესყიდვის კონტექსტში. ჩვენ ეს კვლევა დავასრულეთ, თქვით, რომ ბაზარი კონკურენტულია, გამომდინარე იქიდან, რომ დაახლოებით ორივე შემთხვევაში ჩვენ გვყავს 50-ზე მეტი ექსპორტიორი კომპანია, რომლებიც როგორც თხილის, ასევე ლურჯი მოცვის ექსპორტს აწარმოებენ და ფიზიკურად ასეთი კონკურენციის პირობებში შეუძლებელია, რომ გარკვეული შეთანხმება ამ მიმართულებით არსებობდეს. დეტალური ინფორმაცია ამ დასკვნებზე ბაზრის მონაცემების შესახებ ჩვენს ანგარიშია წარმოდგენილი. მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო ორი ბაზრის მონიტორინგზე გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას და შემდეგ თუ სურვილი იქნება უფრო დეტალებშიც ჩავალ. პირველი ეხება საწვავის ბაზრის მონიტორინგს. ეს ჩვენი ერთ-ერთი მუდმივი ყურადღების და დაკვირვების ბაზარია, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, რადგანაც საწვავის ფასები ყოველთვის არის აქტიური განხილვის თემა. ჩვენ მუდმივად ვაკვირდებით ფასებს, მუდმივად ვაკვირდებით იმპორტირებული საწვავის თვითღირებულებას, უკეთებთ ანალიზს, რამდენად თავსებადია გარე ბაზარზე არსებული ვითარება, ადგილობრივი კურსის მოძრაობა და კავშირი საერთო იმპორტირებული საწვავის თვითღირებულებასა და ბაზარზე არსებულ ფასებს შორის და ძალიან აქტიურად მუშაობთ ასევე ინდუსტრიასთანო, თუ რაიმე ისეთ საკითხს დავინახავთ, რომელიც გარკვეულ კითხვებს იწვევს, მაქსიმალურად ახსნა-განმარტების რეჟიმში მუშაობთ ამ მიმართულებით. ჩვენ ბოლო ანგარიში გუშინ გამოვაქვეყნეთ საწვავის ბაზართან მიმართებაში 2024 წელი მთლიანობაში ჩვენ დავინახეთ, რომ ბაზარზე იყო აქტიური კონკურენცია, გამომდინარე იქიდან, რომ 5 მსხვილი ქსელის მთლიანი წილი ბაზარზე არის დაახლოებით 66-67%, მცირე ქსელები, რომლებიც ასევე აქტიურად არიან კონკურენციაში მსხვილ ქსელებთან დაახლოებით მათი წილი არის დაახლოებით 32-33% და ფასნამატები, კორელაცია იმპორტის თვითღირებულებასა და ტაბლოზე არსებულ ფასებს შორის მთლიანობაში ჩვენს მიერ იქნა პოზიტიურად შეფასებული, თუ იმ ფაქტორების გათვალისწინებით, თუ როგორია კომპანიების მარაგები და თუ როგორია დროში, მაგალითად, მომხმარებლისთვის ფასების ასახვის სათანადო ტენდენცია. რაც შეეხება 2025 წლის პირველ კვარტალს ჩვენ იანვარში გვქონდა ფასების გაზრდა დაახლოებით 5-10 თეთრის მოცულობით, შემდგომ თებერვლიდან 1 აპრილის ჩათვლით დაახლოებით ასევე 10-15 თეთრის ფარგლებში მოხდა ყველა ტიპის საწვავზე ფასების შემცირება და ბოლო ტენდენციებიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ უყურებთ, აპრილის თვეში იმპორტის საერთაშორისო ფასი არის მნიშვნელოვნად გაიაფებული, ასევე კურსი ინარჩუნებს ძალიან აქტიურ გამყარების ტენდენციას და ველოდებით, რომ მაისში ფასების კლების ტენდენცია კიდევ უფრო უნდა გაგრძელდეს, ეს დამოკიდებული იქნება საქართველოში მსხვილი კომპანიების მარაგებზე, ასევე შემოსული საწვავის თვითღირებულების გაიაფებასთან და ბუნებრივია ეს მომენტალურად შემდეგ გაისახება ადგილობრივ ბაზარზე. თუ დავაკვირდებით მცირე ქსელებზე ეს გაიაფება უკვე ასახულია, გამომდინარე იქიდან, რომ მათ შედარებით ნაკლები მარაგები აქვს და უფრო დროში სწრაფად რეაგირებენ სოფლიო ბაზარზე მიმდინარე პროცესებზე. რაც შეეხება კიდევ ერთ მნიშვნელოვან მონიტორინგს, ეს ეხება რიტეილის მარკეტს, ანუ FMCG-ს, ალბათ ძალიან ხშირად პარლამენტს გარეთ არის დისკუსია, რომ მცირე მეწარმეები თუ მიმწოდებლები, იმპორტიორები ხშირად აწვევიან გარკვეულ პრობლემატიკას რიტეილ ქსელებთან მიმართებაში, რადგანაც დიდია ის დანახარჯი, რაც ამ ქსელებში შესვლას უკავშირდება. გამომდინარე აქედან ჩვენ ამ ბაზრის მონიტორინგს უკვე 1 წელზე მეტია ვახორციელებთ და რამდენიმე მნიშვნელოვანი დასკვნაც გვაქვს ანგარიში მომზადებული, რომელიც აღნიშნული ბაზრის განვითარების ტენდენციებზე მიუთითებს. მე რამდენიმე მათგანს გაგიზიარებთ და მე თუ იქნება კონკრეტული შეკითხვები, შემიძლია უფრო სიღრმეებშიც წავიდე. მთლიანობაში დღეს ჩვენ გვაქვს ბაზარზე ვითარება, როდესაც დაახლოებით 3 ყველაზე მსხვილი რიტეილერის წილი ბაზარზე არის დაახლოებით 31-32%, 2024 წლის მდგომარეობით, ყველაზე მსხვილი ეკონომიკური აგენტი არის დაახლოებით
18%-ის ფარგლებში, 5 ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის დაახლოებით 45%-იანი და 10 ყველაზე მსხვილი კომპანიის წილი არის დაახლოებით 55%-იანი. ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით დომინანტად ითვლება კომპანია, თუ მისი წილი 40%-ს აღემატება, შესაბამისად, რიტეილის და FMCG-ის ბაზარზე ჩვენ დომინანტი ეკონომიკური აგენტები არ ვყავს, თუმცა ვადასტურებთ, რომ ამ რიტეილ ქსელებს და მარკეტებს გააჩნიათ გარკვეული ძალაუფლება იმპორტიორებთან მიმართებაში და ისინი ეს მიმართულება არის გარკვეულწილად ზოგჯერ გამოყენებული ამ მიმართულებით მათთან მიმართებაში და საჭიროა ამ მონიტორინგის გაგრძელება იმისთვის, რომ დავინახოთ ბაზრის განვითარების ტენდენციები. ასე მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ბოლო წლებში ის დანახარჯები, რომლებსაც იმპორტიორები და პროდუქციის მიმწოდებლები აწყდებიან, როდესაც შედიან ქსელებში. ჩვენ გვაქვს ამ პროცენტული დინამიკა წარმოდგენილი ამ მიმართულების, ეს უკავშირდება ქსელში შესვლის ხარჯს, იგივე cashbacks, იგივე უამრავ სხვა დანახარჯს, სააქციო ფასებს თუ ესე შემდეგ, რომლის საშუალო მაჩვენებლები გვაქვს წარმოდგენილი 2023-2025 წლის ფარგლებში 9 პროდუქტის მაგალითზე. ეს პროდუქტებია მაგალითად წყალი, კვერცხი, მზესუმზირის ზეთი, კარაქი, მაწონი რძე, წიწიბურა, ბრინჯი, ფქვილი და ესე შემდეგ. და საკმაოდ პრინციპში ტვირთი, საკმაოდ დიდია აღნიშნულ პროდუქციაზე საუბარი აქვს, აშეფუთულ პროდუქციაზე, რაც საბოლოო ჯამში განაპირობებს და გარკვეულ ზეწოლას ახდენს იმ ფასებზე, რომელსაც ჩვენ მარკეტებში ვაწყდებით. ამიტომ ჩვენ ყურადღებით ვაგრძელებთ აღნიშნული ბაზრის მონიტორინგს, იმ ტენდენციებს, რომელიც აღნიშნულ ბაზარზე ხორციელდება და თუ რაიმე დავინახავთ სათანადო ქმედებას კონკურენციის კანონმდებლობასთან მიმართებაში, ბუნებრივია შესაბამისი მოქმედებაც გვექნება, რაც გულისხმობს მოკვლევის დაწყებას და შესაბამისად ამ პროცესის მთლიანობაში შეფასებას. თუმცა გითხარით პრინციპში უკვე რომ დაახლოებით ამ ბაზარზე ჩვენ ჯერჯერობით დომინანტური ეკონომიკური აგენტი არ გვყავს და კონკურენციის კანონმდებლობა აღნიშნული ტენდენციების კუთხით რაიმე პრობლემატურს ამ მიმართულებით ჯერჯერობით ვერ ხედავს. კიდე ერთი საკითხი, რაც პრინციპში კონკურენციასთან დაკავშირებით მოკლედ ეს სამი მიმართულება მინდოდა თქვენთვის წარმომადგინა. მეორე მიმართულებაზე გადავალთ, ეს არის მომხმარებელთა უფლებები. მომხმარებელთა უფლებების კუთხით გითხარით რომ 2022 წლიდან დავიწყეთ აღსრულება ამ მიმართულების. მომხმარებელთა უფლებების დაცვა გულისხმობს იმას, რომ ყველა ჩვენთაგანი ვართ მომხმარებლები, თუ ყოველდღიურ ცხოვრებაში უამრავ ნივთს ყიდულობთ ონლაინ თუ ფიზიკურად სხვადასხვა მაღაზიებში და თუ ვაწყდებით პრობლემას მოვაჭრესთან მიმართებაში, როდესაც ნივთი წუნდებულია, ან უბრალოდ ნივთი არ მოგვეწონა, ნივთის აღწერილობა არ შეესაბამება შესაბამის პირობებს, ან მაგალითად აღმოჩნდა ქარხნული წუნი და ასე შემდეგ და მოვაჭრესთან ვერ ვაღწევთ შეთანხმებას, რომ ან თანხა დაგვიბრუნონ, ან ნივთი გამოგვიცვალონ, ან ნივთი შეგვიკეთონ თუ ესე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში ყველა მომხმარებელს შეუძლია მომართოს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს ცხელხას. ეს ცხელხაზი არის 15-20, ჩვენ სააგენტო ერთვება და მაქსიმალურად ერთი თვის ვადაში ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას და ძირითად შემთხვევაში ვაღწევთ შედეგს მომხმარებლის სასარგებლოდ. 2024 წლის სტატისტიკა მინდა წარმოგიდგინოთ, დაახლოებით 900-მდე მომხმარებლის განაცხადი განვიხილეთ ჩვენ 2024 წელს, ეს დაახლოებით ორჯერ მეტია ვიდრე 2023 წელს. და ასევე დაახლოებით მომხმარებელთა 7000-მდე ზარი იქნა განხორციელებული, სადაც რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებლებმა დაინტერესების შემთხვევაში მიიღეს პირველად ინფორმაცია, ან გაერკვნენ იმ მოქმედებაში, რა უნდა გაეკეთებიათ, როდესაც ასეთი ტიპის პრობლემას წააწყდნენ. ძირითადად პრობლემა ეხება ონლაინ ვაჭრობას, 77% ჩვენი განაცხადების ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებული არის და ეს ლოგიკურია, იმიტომ რომ ონლაინ ნივთის შეძენის დროს ეს სფერო ჯერ ერთი იზრდება და მეორე შემთხვევა არის ის, რომ ონლაინ უბრალოდ ნივთს ფიზიკურად ვერ ვეხებით, უბრალოდ სურათს ვნახულობთ, აღწერილობას ვენდობით და როდესაც ნივთს ვიღებთ, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ის ბევრად განსხვავდებოდეს იმისგან, რა არჩევანით ჩვენ გავაკეთეთ. ამიტომ საკმაოდ მაღალი წილი ონლაინ ვაჭრობაზე მოდის ჩვენთან შემოსული განცხადებების. ყველაზე ხშირად, რასაც ითხოვენ მომხმარებლები, ეს არის თანხის უკან დაბრუნება, როდესაც უნდათ იმ ნივთის უკან დაბრუნება, რომელიც იყიდეს, რადგანაც არ მოეწონათ და თანხის უკან დაბრუნების შემთხვევა არის მოთხოვნილი. მეორე ეს არის ნაკლიანი ნივთის შეკეთება, ან უკან დაბრუნება. შემდგომი არის ნაკლოვანი ნივთის მომსახურება და ასევე საკოლის მიწოდება დადგენილ ვადაში, რადგანაც ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც მაგალითად გამოწერილი ნივთი დროულად არ მოდის სათანადო ადგილზე. ასევე ყურადღებას გავამახვილებთ შემდეგზე, ეს არის ქართულ ენაზე
მომსახურების მიწოდება, რაც ძალიან ხშირი შემთხვევა იყო მაგალითად ბათუმის შემთხვევაში, როდესაც ტურისტული სეზონია აქტიური, ან ძალიან ხშირ შემთხვევაში ყველას სარგებლობთ ალბათ მომსახურების და მიტანის სერვისებით და ძალიან ხშირად ვაწყდებით პრობლემას, რომ ხშირად არც ინგლისური იციან, არც ქართული იციან და ძალიან ჭირს ამ პრობლემის, ასე ვთქვათ, მინიმუმ მისამართის ახსნა და მოტანა ამ პროდუქტის, რომელიც ჩვენ შეიძლება ძალიან გვჭირდება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ამიტომ ამათთან დაკავშირებით ჩვენ ერთი გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, რომელზეც ცოტა მოგვიანებითაც ვისაუბრებ. ყველაზე სექტორებს თუ შევხედავთ, საბიტუმო და საცალო ვაჭრობაა ყველაზე დიდი წილით წარმოდგენილი, იმიტომ რომ ეს ყველაზე მასშტაბური სფეროა და ყველაზე ხშირად ძირითადად ტექნიკას, ტანსაცმელს თუ სხვადასხვა ტიპის პროდუქციას ვყიდულობთ. ასევე არის ტრანსპორტი და დასაწყობება და ტრანსპორტი სწორედ გულისხმობს გამოწერილი ნივთის ჩვენამდე მოტანისას წარმოქმნილ პრობლემატიკას. აი მაგალითად უცხოეთთან გამოწერილი ნივთების შემთხვევაში ხშირია ნივთის დაკარგვა, ნივთის დაზიანება, გატეხილი ნივთი თუ ესე შემდეგ და ეს საკითხები ძირითადად ჩვენთან მოდის და ჩვენ ძალისხმევით ხშირად ხდება რომ აღნიშნულ თანხასვანას გაურებები ნებთმომხმარებლებისთვის, ან იგივე ვახსენე უკვე ეს ყოველდღიური მიტანის სერვისი, სადაც გარკვეული პრობლემატიკის წარმოქმნა ხდება. ძირითადად რეგიონალურ ჭრილში თუ შევხედავთ, თბილისი არის წამყვან პოზიციაზე და 80% თბილისზე მოდის მთლიანობაში და დაახლოებით ეს სურათი გვაქვს მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით. 2025 წლის პირველ კვარტალს თუ შევხედავთ, დაახლოებით იგივე პერიოდთან შედარებით შარშანდელთან 40%-ით არის გაზრდილი მომართვიანობა და ჩვენს მიერ მიღებულია არაერთი გადაწყვეტილება და სტანდარტი, რომელიც გულისხმობს მომხმარებელთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესებას, მათ შორის ერთი უკვე ვახსენე, ეს არის ქართულ ენაზე სერვისის მიწოდების ვალდებულება მიტანის სერვისის დროს, რომ ესეთ კომპანიებს ევალდებულებათ, რომ თუ ჩვენ როგორც მომხმარებლებს უფლება გვაქვს იმ ენაზე მივიღოთ მომსახურება თუ კომუნიკაცია, რომელიც ჩვენთვის არის პრიორიტეტული და ამიტომ ნებისმიერ ესეთ კომპანიასთან დაკავშირებული პრობლემის წარმოქმნის დროს თქვენ შეგვიძლიათ მოგმართოთ და ჩვენ მათთან მიმართებაში გარკვეულ გადაწყვეტილებებსაც მივიღებთ. ასევე ყურადღება მინდა გავამახვილო ფასდაკლებებთან დაკავშირებულ და ფასის მითითებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ესეც ერთ-ერთი ყველაზე ხშირად მომართვის თემაა ჩვენთან მიმართებაში, განსაკუთრებით აი ფასდაკლებები, ხშირად გქონდათ ალბათ შემთხვევა, როდესაც მაღაზიაში გამოცხადებულია პირობითად 70%-იანი ფასდაკლება, მიდიხართ და ფიქრობთ, რომ მაგალითად ნივთი უნდა იყოს 200 ლარიდან ან 100 ლარიდან 30 ლარამდე გაიეფებული და აღმოაჩენთ, რომ ეს ნივთი 30 ლარის ნაცვლად მაგალითად ღირს 50 ლარი, ანუ გაზრდილი ფასთან ხდება შემდგომ ფასდაკლების დათვლა. ამიტომ ესეთ შემთხვევები არაერთი იყო და ჩვენ ყველა აღნიშნულ მოვაჭრეს და დავავალდებულეთ, რომ ზუსტად მომხმარებლისთვის მივთითონ შესაბამისი ფასები, ანუ რამდენიმე ფასის მითითების ვალდებულება აქვთ მათ, უნდა მივთითონ ფასდაკლებამდე არსებული ფასი, უნდა მივთითონ ფასდაკლებული ფასი და ასევე ბოლო ერთ თვეში არსებული ფასი, რომელიც უდაბლესი ფასი იმისთვის, რომ მომხმარებლისთვის ცხადი იყოს აღნიშნული ფასდაკლების ძირითადი შინაარსი. ძალიან ბევრია მსგავს ტიპის საკითხები, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში, რასაც ვაწყდებით და რა საკითხებიც მოდის ჩვენთან, უბრალოდ ეხა დეტალებზე ამის საუბარი, თუ კითხვები იქნება, მე შეგვიძლია დეტალურად შევიდეთ ძალიან ბევრ საკითხში, მათ შორის ანგარიშიც არის წარმოდგენილი და ბუნებრივია შეგვიძლია ყველა ჩვენ შეკითხვას ამასთან დაკავშირებით უპასუხოთ. მესამე მიმართულება ეს არის ანტიდემპინგური მიმართულება, ეს ძირითადად განსხვავებული მიმართულებაა ჩვენ ფუნქციებში. საკითხი თემა ეხება კანონმდებლობას, რომელიც იცავს ადგილობრივ ინდუსტრიებს დემპინგური იმპორტისგან. ეს კანონმდებლობა საქართველოს პარლამენტმა 2021 წელს მიიღო და აღნიშნული პერიოდიდან ჩვენ ვასრულებთ აღნიშნულ ფუნქციას. ჩვენს მიერ ამ პერიოდში რამდენიმე кейსი იქნა წარმოებული. 2024 წელს ჰქონდა ერთი кейსი დავხურეთ, ეს ეხებოდა აზერბაიჯანიდან თამბაქოს პროდუქციის დემპინგურ იმპორტს, რომელიც ადგილობრივმა ინდუსტრიამ ეს პრობლემა მოიტანა ჩვენამდე. ჩვენ დავიწყეთ აღნიშნული საკითხის შესწავლა, თუმცა რამდენიმე თვეში შესწავლის დაწყების შემდეგ და ჩვენი აქტიური კომუნიკაციის შედეგად ჩვენს აზერბაიჯანელ კოლეგებთან იქნა აღნიშნული საკითხი გასწორებული, ფასები დაუბრუნდა სამართლიანი კონკურენციის გარემოს და პირობებს და შესაბამისად საკითხი მორიგებით იქნა დასრულებული და ბუნებრივია ჩვენ შესწავლაც დავხურეთ. ამ დროისთვის მიმდინარეობს შესწავლა რუსეთიდან და ირანიდან არმატურის და გლინულის შესაძლო დემპინგური იმპორტის შესახებ ადგილობრივმა ინდუსტრიამ, სადაც წამყვანი ორი ძირითადი კომპანიაა საქართველოში. ჩვენ მოგმართა, რომ მათი მდგომარეობა ბოლო წლის განმავლობაში იყო მნიშვნელოვნად გაუარესებული, ისინი ვერ უწევდნენ ფასობრივ კონკურენციას ამ აღნიშნული ქვეყნებიდან შემოსულ პროდუქციას. ჩვენი კვლევით პირველადი მონაცემებით დავინახეთ დემპინგური ზღვრები, დავინახეთ ასევე
ადგილობრივი ინდუსტრიის ფინანსური მაჩვენებლების გაუარესების მიმართულება, რაც ეხებოდა დასაქმებას, მოგებას, ფინანსურ მაჩვენებლებს თუ წარმოების სიმძლავრეების მიმართულებას. ამ ეტაპზე შესწავლა მიმდინარეა და ჩვენ ვაკვირდებით წლის ბოლომდე არსებულ ვითარებას, იმ შემთხვევაში თუ დავინახავთ, რომ გვაქვს დემპინგური იმპორტი, გვაქვს ასევე ამ დემპინგური იმპორტის გავლენა ადგილობრივი ინდუსტრიის ფინანსურ მაჩვენებლებზე და ეს ორი პროცესი ერთმანეთთან კავშირშია და აქ არ მონაწილეობს სხვა ფაქტორები, ბუნებრივია მივიღებთ შესაბამის რეკომენდაციას, რომელსაც წარუდგენთ მთავრობას შემდეგი მოქმედებების მიმართულებით. თუმცა უნდა ითქვას, რომ საქართველოს მთავრობის მიერ 2024 წლის ბოლოს იქნა შემოღებული დამცავი ტარიფი ადგილობრივი პროდუქციასთან მიმართებაში, რამაც ჩვენ ინფორმაციით ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში გარკვეულწილად გააუმჯობესა ადგილობრივი ინდუსტრიის მდგომარეობა და ბუნებრივია თუ ეს პროცესი გაგრძელდა ჩვენი მოკვლევის ნაწილში აღნიშნული ტენდენციებიც გახდება შესაბამისად ცნობილი. გარდა ამისა, ჩვენ ანგარიში წარმოდგენილი გვაქვს ძალიან საინტერესო კვლევა, რომელიც ეხება საქართველოში იმ სფეროებს, რომლებიც შეიძლება რისკის შემცველი იყვნენ დემპინგური იმპორტთან მიმართებაში, ეს 10 სექტორია იდენტიფიცირებული. ყველაზე მაღალი რისკის სფერო ეს არის არმატურის და გლინულის წარმოება, რომლის შესახებაც ჩვენ რეალურად საქმის შესწავლაც დაწყებული გვაქვს. რაც შეეხება ხა გარდა ამ თემებისა, რომელიც შინაარსობრივ ნაწილშია წარმოდგენილი ჩვენს ანგარიში, გვაქვს ძალიან ბევრი აქტიურობა, რომელიც უკავშირდება როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო მიმართულებით ძალიან ბევრი პროექტის განხორციელებას ჩვენს პარტნიორებთან ერთად. მე გამოვყოლდი ერთ-ერთ მათგანს, ეს არის განათლების სამინისტროსთან ერთად დაწყებული ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ჩვენ გვაქვს მემორანდუმი, რომლის ფარგლებშიც გვინდა რომ სკოლებში გავზარდოთ ჩვენი ვიზიტები და აქტიური კამპანიები, სადაც ცნობიერება იქნას ამაღლებული კონკურენციისა და მოხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით. ეს ჩვენ შარშან დავიწყეთ, რამდენიმე დაახლოებით 20-მდე სკოლაში გვქონდა ვიზიტი. მიმდინარე წელსაც უკვე პირველ კვარტალში 20 სკოლას ვესტუმრეთ და წლის ბოლომდე გვინდა რომ დაახლოებით 50-60 სკოლას ვესტუმროთ. განსაკუთრებით პრიორიტეტული ამ მიმართულებით არის ის რეგიონები, რომლებსაც ეთნიკური უმცირესობები არიან წარმოდგენილი, ეს არის ძირითადად შიდა ქართლი, კახეთი თუ ესე შემდეგ, რადგანაც მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ კონკურენციისა და მოხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ და ასევე ერთ-ერთი სამიზნე ჯგუფი არის შშმ პირები. ჩვენ ბატონო რატო თქვენც ესწრებოდით წელს პირველად, როდესაც ჩავატარეთ კვირეულის ფარგლებში, პირველად ქონდა შემთხვევა, რომ ყველა მარეგულირებლებმა შესაბამისი კანონმდებლობის ძირითადი მუხლები წარმოვადგინეთ მათთვის მისაღებ და გასაგებ ენაზე და ასევე ამ კომუნიკაციას აქტიურად ვაგრძელებთ, რომ მათ გქონდეთ ინფორმაცია, რომ თუ რა უფლებები გააჩნიათ, თუ და როგორ შეიძლება მოგმართონ იმ შემთხვევაში, თუ გარკვეული პრობლემური საკითხები იქნება წარმოდგენილი. მოკლედ მე დეტალებში უფრო მეტად არ შევალ, აქ ჩვენს ანგარიში წარმოდგენილია ძალიან დეტალურად ყველა ის აქტივობა, რომელიც ჩვენ ამ მიმართულებით განვახორციელებთ და საკმაოდ ამ კუთხით დატვირთულ მიმართულება გვაქვს. წელიწადში ერთხელ ასევე ჩვენ კოლეგებთან, მარეგულირებელ უწყებებთან ერთად, ვინც საქართველოში არიან პასუხისმგებლები კონკურენციასა და მოხმარებელთა დაცვაზე, ვაკეთებთ საერთაშორისო კონფერენციას, სადაც ჩვენი კოლეგებიც არიან წარმოდგენილი სხვადასხვა ქვეყნებიდან, შარშან დაახლოებით 30-მდე დელეგატი იყო, დაახლოებით 15-მდე ქვეყნიდან წარმოდგენილი და ეს ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ მუდმივად გავცვალოთ ჩვენი გამოცდილება და მივიღოთ ის სიახლეები თუ ბოლო გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში ძალიან მნიშვნელოვანია. გეტყვით რამდენიმე ინფორმაციას ჩვენი სააგენტოს შესახებაც. ჩვენი სააგენტო დაახლოებით 70-მდე ადამიანია დასაქმებული. ძირითადი დეპარტამენტები ეს არის მოხმარებელთა უფლებების დაცვის დეპარტამენტი, რომელიც მოხმარებელთა უფლებების კანონს აღასრულებს, არის ანტიდემპინგური დეპარტამენტი, რომელიც აღასრულებს შესაბამის კანონმდებლობას ანტიდემპინგური კუთხით და გვაქვს ასევე კონკურენციის კუთხით ორი მნიშვნელოვანი დეპარტამენტი, ეს არის ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტი, რომელიც კონცენტრაციებისა და ბაზრების მონიტორინგის კუთხით მუშაობს და ეკონომიკური კონკურენციის დეპარტამენტი, რომელიც ძირითადად აი მოკვლევის საქმეებს განიხილავს. გარდა ამისა, ადმინისტრაციული და იურიდიული დეპარტამენტები, რომლებიც მთლიანად ამ დეპარტამენტების სერვისს ახორციელებენ. ჩვენ ასევე სტრუქტურული რეორგანიზაცია გავაკეთეთ 2024 წლის დასაწყისში, შევქმნით სასწავლო ცენტრი, რომლის ფარგლებშიც არაერთი სასწავლო პროგრამა ხორციელდება და მათ შორის ეს სკოლების პროექტი სწორედ ამ სასწავლო ცენტრის ძირითადი დატვირთვით მიმდინარეობს. ამ დროისათვის დაახლოებით 70-მდე ადამიანიდან
დასაქმებული ჩვენ სააგენტოში, ყავს წარმომადგენელი აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, რადგანაც აჭარა თბილისის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური რეგიონია და ადგილზე შეუძლიათ იქ როგორც მომხმარებლებს, ასევე კონკურენციის პრობლემატიკით დაინტერესებულ ადამიანებს მიიღონ კონსულტაციები თუ საქმის წარმოების პროცესში ჩაერთონ და ეს არის ძირითადი საკითხები, რასაც მთლიანობაში ვახორციელებთ თუ კი ბატონო და რასაც ერთადად ვახორციელებთ და ასევე მინდა ერთ საკითხზე გავამახვილო ყურადღება, შარშან ჩვენ მქონდა twinning-ის პროექტი ჩვენს პარტნიორებთან ერთად და ჩვენი კანონმდებლობა კონკურენციის კუთხით იქნა შეფასებული დაახლოებით 75%-იანი თავსებადობა საუკეთესო ევროპულ კანონმდებლობასთან და მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით დაახლოებით 95%-იანი თავსებადობა საუკეთესო ევროპულ კანონმდებლობასთან და ჩვენი ბუნებრივია მიზანია რომ გავაუმჯობესოთ აღნიშნული მიმართულებით თანამშრომლობა პარლამენტთან აქტიურად მუშაობთ ბატონო თქვენს კომიტეტთან ევროინტეგრაციის კომიტეტთან ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტთან იმისთვის რომ მუდმივად გვაქვს ესეთი საკითხები სადაც შეიძლება საკანონმდებლო გაუმჯობესებაზე ვიფიქროთ როგორც მომხმარებლების ასევე კონკურენციის კუთხით ასევე გამოვარჩევდი ერთ მნიშვნელოვან საკითხს 2024 წელს კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს საქმიანობა მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით განსაკუთრებით შეფასებული იქნა საერთაშორისო ჯილდოთი მსოფლიო ბანკის მიერ ჩვენი გადაწყვეტილება იქნა საუკეთესოდ მიჩნეული 40 ქვეყნის case შორის და შარშან აღნიშნული ჯილდოც გადმოგვეცა, რაც ვფიქრობ, რომ 2 წლის თავზე, როდესაც აღნიშნული საქმიანობა გვაქვს დაწყებული, საკმაოდ დიდი მოტივატორი და შედეგების კარგი შემფასებელია ჩვენთვის განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მსოფლიო ბანკი იყო მთავარი ის უწყება, რომლებმაც აღნიშნული გადაწყვეტილება მიიღო ძალიან კვალიფიციურ ჟიურისთან ერთად. გარდა ამისა, გვაქვს რამდენიმე სტრატეგიული დოკუმენტი, მათ შორის გამოვარჩევდი ეს არის მომხმარებელთა უფლებების დაცვის ეროვნული სტრატეგია, სადაც დაახლოებით 6 მარეგულირებელი უწყება ვართ გაერთიანებული და შარშან საქართველოს მთავრობის მიერ იქნა მოწონებული აღნიშნული სტრატეგია და მომავალი 3 წლის განმავლობაში ჩვენი ყველა ერთობლივი აქტივობა ამ მიმართულებით და ამ სტრატეგიის ქუდის ქვეშ იქნება განხორციელებული, ასე რომ მთლიანობაში საკმაოდ ესე რომ ვთქვათ განჭვრეტადია ის 3 წლიანი პერიოდი, რასაც ამ მიმართულებით ჩვენ ვაკეთებთ. მოკლედ ძალიან რო არ დაგალოთ, ძალიან ბევრი ისეთი დეტალური ინფორმაციით ეს იყო მოკლედ ჩვენი საქმიანობის ანგარიშის შესახებ, თუ შეკითხვები იქნება, დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. კეთილი, პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გითხრათ ბატონო ირაკლი, ვფიქრობ ძალიან საინტერესო და ინფორმაციული იყო ის მოხსენება, რომელიც თქვენ ჩვენს კომიტეტს წარმოუდგინეთ. რაც თქვენ ის დამახასიათებელია, მე ჯერ კიდევ ეს თბილისის საკრებულოში ყოფნიდან მახსოვს და კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით, ვფიქრობ ჩვენი საზოგადოებისთვისაც საინტერესო იქნებოდა ამ ანგარიშის მოსმენა და ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ ანგარიშის ტექსტი კიდევ უფრო ვრცელია, კიდევ უფრო ინფორმაციული არის და არის საჯარო რასაკვირველია, როგორც თქვენ ასევე პარლამენტის პლატფორმებზეც და ვისაც დაინტერესებს, ვფიქრობ არაერთ საინტერესო საკითხს ამოიკითხავს ამ ანგარიში, ასე რომ მე პირადადაც ყველას ურჩევდი, რომ გაეცნონ ჩვენთვის როგორც პარლამენტისთვის ასევე ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტისთვის მნიშვნელოვანი არის თქვენი სააგენტოს ანგარიშის მოსმენა, ვინაიდან ის კანონებს, რასაც ჩვენ ვიღებთ მის აღსრულებაზე ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური მექანიზმი არის სწორედ სააგენტოს მუშაობა, განსაკუთრებით ეს მომხმარებელთა უფლებების საკანონმდებლო ჩარჩოს ეხება და ისიც რომ იგივე თქვა თავსებადობის თვალსაზრისით 95%-იანი თანხმედრა სასიამოვნო მოსასმენი არასაკვირველია, მაგრამ ჩვენთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანია რომ აღსრულების ეფექტიანობაც იყოს ასევე მაღალი მაჩვენებლის, ამიტომ ამ ანგარიშის მოსმენა საპასუხისმგებლო არის ჩვენი კომიტეტისთვის, ვინაიდან დაგვეხმარება სწორი მიგნებების პოვნაში, რაც შემდეგ თუ საჭიროება იქნება, გააუმჯობესებს მომხმარებელთა უფლებების დაცვის სტანდარტს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სააგენტო აქტიურად მუშაობს ფასწარმოების სამართლიანობის პრინციპების დაცვაზე. ეს ჩვენი საზოგადოებისთვის განსაკუთრებით მგზნобიარე სწორედ მედიკამენტების მიმართულებით არის და მისასალმებელი არის სააგენტოს აქტიური მუშაობა ამ მიმართულებით, ისევე როგორც მუდმივი განსჯის საკითხი არის ასევე თქვენ სააგენტოში საწვავის ფასწარმოების საკითხი და ვფიქრობ ესეც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ვინაიდან საბოლოო ჯამში ეს საკითხის თითოეულ ოჯახს ეხება ჩვენს ქვეყანაში, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამ საკითხებს
დიდი მნიშვნელობა გააჩნია და რა თქმა უნდა ის სხვა საკითხებიც, რაც თქვენს ანგარიშის წერია, რაც ჩვენ წარმოგვიდგინეთ. პირველ რიგში თქვენის ნებართვით მიმართავ კომიტეტის წევრებს, კითხვებთან ან მოსაზრებებთან დაკავშირებით ხომ არ გსურთ დაფიქსირება. მე მექნება რამოდენიმე კითხვა, მაგრამ სანამ ამ კითხვებს დავსვამდე, თქვენის ნებართვით მინდა მივესალმო საქართველოს პარლამენტის სტაჟიორებს, მოგეხსენებათ საქართველოს პარლამენტში ხორციელდება ახალგაზრდა სტუდენტების სტაჟირების პროგრამა, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან კარგი და სასარგებლო გამოცდილება იქნება ჩვენი ახალგაზრდებისთვის, ვისაც აქვს უკვე ბაკალავრის ხარისხი ან სწავლობს ასევე მაგისტრატურაში და ეს გამოცდილება დამატებითი мотиваცია იქნება თქვენი პროფესიული ზრდისთვის. და კომიტეტებზე დასწრება იქნება, საპარლამენტო საქმიანობის სხვა მიმართულებები იქნება, კომიტეტებთან მუშაობაში ჩართულობა იქნება, თუ შეხვედრა იქნება სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ცალკეულ პარლამენტის წევრებთან, ვფიქრობ დასამახსოვრებელი იქნება თქვენთვისაც, ჩვენთვისაც და ამ მხრივ ის სარგებელი, რაც სტაჟირების პროგრამას ექნება, სასარგებლო იქნება არა მარტო სტუდენტებისთვის, არამედ პარლამენტის წევრებისთვისაც. ასე რომ მინდა წარმატება გისურვოთ და მადლობა გითხრათ იმ ინტერესისთვის, რომ თქვენ ეცნობით აი ამ საკითხებს დაინტერესებულები ხართ, მათ შორის კომიტეტის სხდომებს რომ დაესწროთ, ეს ვფიქრობ მნიშვნელოვანი არის და ამ мотиваციის შენარჩუნებას და გაძლიერებას ჩვენი მხარდაჭერა ჭირდება და ეს ჩვენი პასუხისგებლობის ნაწილი არის. მინდა გითხრათ ასე რომ მადლობას გეტყვით კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. რაც შეეხება კითხვებს ფაქტობრივად ცლად ვისაუბრეთ ბატონო ირაკლი ყველა მიმართულებით ერთი საკითხის გამოყოფა მინდა თქვენს გაიხსენეთ ის შეხვედრა რომელიც უცოტა ხნის წინ იყო თქვენი ორგანიზებით და ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო ამ ფორმატით პირველად იყო ესეთი შეხვედრა ყოველ შემთხვევაში მე პირველად მივიღე მასში მონაწილეობა და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ვინაიდან ჩვენ მომხმარებელთა უფლებებზე ვსაუბრობთ ამ მხრივ მნიშვნელოვანი არის იმ სამიზნე ჯგუფების უფლებებზე ყურადღების განხილვა, რომლებიც შეიძლება აი როგორც მომხმარებლის უფლებასთან დაკავშირებით დამატებითი რისკის ქვეშ იყვნენ. და ესეთი არის ნამდვილად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ მისაწვდომობის სტანდარტზე ვსაუბრობთ, მისაწვდომობის სტანდარტი არ არის ჩვენთვის დღეს დამაკმაყოფილებელი და ერთ-ერთი აქტუალური საკითხი არის ეს, რადგან მომავალში ეფექტური და მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადავდგათ და როდესაც მისაწვდომობა არის გამოწვევა, რა თქმა უნდა, ამ მხრივ როგორც მომხმარებელს შემოპირს შეიძლება დამატებითი პრობლემები შეექმნას. ამიტომ მაინც ვკითხავთ იმ მომართვიანობაში, რაც იყო ამ ნიშნით ხომ არ გქონდა რაიმე მომართვიანობა, რომ თქვა ადამიანის როგორც შემოპირის მომხმარებლის უფლება დაირღვა და აი ამ კუთხით მოგმართა თქვენ, ვიცი რომ თქვენი სამსახური ამ მხრივ ცნობიერების ამაღლების მხრივ საკმაოდ საინტერესოდ მუშაობს და ეს კარგი არის ის ღონისძიებაც ამას ემსახურებოდა, როდესაც თქვა იგივე შემოპირებმა თავისი უფლებებიც რომ იცოდნენ, მათ შორის როგორც მომხმარებელს რა უფლებები გააჩნიათ და თუ ეს სტანდარტი არ არის დაცული, ერთ-ერთი ეფექტური მექანიზმი იმისთვის, რომ ამ მხრივ საკითხი გადაიჭრას არის სწორედ თქვენი სააგენტოც მათ შორის და ეს კიდე ესეთი საკითხები არის, როდესაც თქვა ერთი კონკრეტული შემოპირისთვის ხდება გარკვეული საკითხი, იმას უფრო ვრცელი ეფექტი აქვს, ვინაიდან ის მთლიანად იმ პრობლემას აგვარებს, როგორც წესი და ამიტომ ეს არის ეს პრეცედენტებს ამ მხრივ ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აქვს, იმიტომ თუ არ არის მსგავსი მომართვიანობა ამ ანგარიშსაც, ამ კომიტეტის ხდომასაც მეც გამოვიყენებ იმისთვის, რომ მიმართო პირებს, რომ თუ მათი როგორც მომხმარებლის უფლება დაირღვა და ეს შეიძლება იყოს დისკრიმინაცია, სწორედ ასე რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ნიშნით ამ მხრივ კონკურენციის სააგენტოს ჩართულობა საინტერესო და ეფექტური იქნება, დარწმუნებული ვარ ამ მიმართულებით. აი ეს კითხვა მაქვს თქვენთან, სხვა მხრივ ვფიქრობ, რომ საკმაოდ ამომწურავი იყო ის საკითხები, რაც ჩვენ განვიხილეთ და ეს ერთადერთი კომიტეტი არ არის, სადაც ეს ანგარიში იქნება, შემდეგ გაგრძელდება მათ შორის ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში, ასე რომ საზოგადოებასაც ექნება იმ შესაძლებლობა, რომ ლაივ სტრიმის მეშვეობით ხალხური ადევნოს უკვე აი ამ ანგარიშის გაგრძელებას მათ შორის წამყვან კომიტეტში. მადლობთ. მადლობა ბატონ რატი კიდე ერთხელ შეფასებისთვის და შეკითხვისთვის.
ჩვენ რეალურად ეს კანონმდებლობაც ახალია და შარშან იყო შემთხვევები, როდესაც უკვე აქტიურად დავიწყეთ თანამშრომლობა შესაბამის ორგანიზაციებთან, მათ შორის თქვენთან კონსულტაციების შედეგად, რომ ზოგადად ხა ჩვენ ვიტყვით, რომ რადგანაც თემა ახალია, ცნობიერების ამაღლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რაც ჩვენ გამოწვევად ვთვლით და გვინდა რომ როგორც თბილისში, ასევე საქართველოს რეგიონებში ძალიან ბევრი შეხვედრა გავმართოთ, რომ ამის შესახებ მოუყვეთ მომხმარებლებს. ამიტომ ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი წელს ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა შრომის პირები, შესაბამის ორგანიზაციებთანაც დავიწყეთ თანამშრომლობა და მომხმარებელთა კვირაულ, რომელსაც ჩვენ ყოველ 6 მარეგულირებელი უწყება ვაკეთებთ ყოველ გაზაფხულზე და ეს უკავშირდება მომხმარებელთა საერთაშორისო დღეს, უკვე პირველად გქონდა წელს შემთხვევა, როდესაც ამ ორგანიზაციების ჩართულობით უკვე გავხადეთ ადაპტირებული შესაბამისად დოკუმენტაცია და მათ მიმართ ინფორმაციის გადაცემის ფორმებიც, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში, მათ შორის თბილისის გარდა ჩვენ 5 ქალაქში ვიყავით და ყველგან აბსოლუტურად მათი ჩართულობა იყო შესაბამისი. რაც შეეხება кейსები როგორც ასეთი ნაკლებად, მაგრამ კონსულტაციების დონეზე არის გაზრდილი, ჩვენთან იგივე ზარები თუ ჩვენი ჩართულობა ამ მიმართულებით, თუმცა ალბათ ამ კუთხით გასაკეთებელი ჩვენ მეტიც გვაქვს, თუნდაც იგივე ვებგვერდის ადაპტირების მიმართულება, თუნდაც იგივე სხვადასხვა სერვისები, რომლებიც მათ წტომას უფრო კომფორტულს გახდის იმ მართლაც აი ძალიან პოზიტიურ ეფექტზე, რასაც საქართველოს ყველა მოქალაქე იღებს იმ კანონმდებლობის შედეგად, რომელიც მიღებული იქნა საქართველოს პარლამენტის მიერ და რომელიც ყველა მომხმარებლის უფლებას და გარანტიას რეალურად იძლევა. ამიტომ ამ კუთხით, რომ კიდევ უფრო ეს ხელმისაწვდომობა გავზარდოთ, ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთან კომუნიკაციას, გარდა იმისა, რა ინიციატივებიც ჩვენა გვაქვს და თქვენთან ერთად შეგვიძლია აი სპეციფიურ შეხვედრებიც დავგეგმოთ თბილისის გარეთ, სადაც აი მაქსიმალურად ამ პროექტებს მივცემთ უფრო სისტემურ ხასიათს. წელს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ეს ჩვენ გვაქვს, ჩვენ ძალისხმევას ამ კუთხით საკმაოდ მნიშვნელოვნად დავხარჯავთ, მაგრამ აი თქვენი რეკომენდაციების საფუძველზეც მოკლედ გავაძლიერებთ ამ ნაწილში მუშაობას. ეს სტრატეგიაში სასახულია სხვა შორის, რაც მთავრობის მიერ იქნა მოწონებული 2024 წელს. კეთილი, დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, სასიამოვნო იყო იმის მოსმენაც, რომ მიმართულებით აქტიური კომუნიკაცია გაქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა წარმომადგენელ ორგანიზაციებთან, ნამდვილად მათ ამ ორგანიზაციებში, რომელსაც თვითონ შშმ პირები იცავენ, უფლებებს დაწარმოებენ ადვოკატირებას, არის ძალიან დიდი ცოდნა, ძალიან დიდი გამოცდილება და მისი გამოყენება გადაწყვეტილების პროცესში არის ძალიან საინტერესო და ხელს შეუწყობს იმისთვის, რომ შემდეგ უკვე ჩვენი მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ადეკვატურად დასახავდეს შშმ პირთა საჭიროებებს და მათ წინაშე არსებულ გამოწვევებს, ამიტომ ამ ორგანიზაციებთან თანამშრომლობა ძალიან საინტერესო არის და სასარგებლოც რასაკვირველია. მე სულ მზაობას გიდასტურებთ ამ მიმართულებით, რაც იქნება საინტერესო, ჩვენი კომიტეტის რესურსით სასაკვირველია, ჩვენც ყოველთვის ვიქნებით ჩართული და მნიშვნელოვანი არის, სხვათა შორის წელს გაირო შშმ პირთა უფლებების კონვენციის მე-18 ასამბლეის ერთ-ერთი მთავარი თემა არის სწორედ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებასთან ერთად შშმ პირთა უფლებების დაცვის პროცესებში და მეც მინდა აღვნიშნო, რომ ცნობიერების ამაღლება ხშირად გონიათ ხოლმე ეს არის რაღაც მხოლოდ პოპულარიზაციის აქციები, ღონისძიებები და ასე შემდეგ. სინამდვილეში საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ზოგადად ცნობიერების ამაღლება გვჭირდება იმისთვის, რომ უფლებების დაცვა იყოს კიდევ უფრო მაღალი სტანდარტით უზრუნველყოფილი და დაცული და რა თქმა უნდა ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება სწორედაც, რომ აი ეს სტანდარტი იყოს მათ შორის უფრო ყოვლისმომცველი და უნივერსალური. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის და საპასუხისმგებლო არის ასევე საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიმართულებით მუშაობა, როდესაც ჩვენ შშმ პირთა უფლებებზე ვლაპარაკობთ. როგორც ჩანს, მეტი კითხვები არ არის, ამიტომ წავიყვან ბოლოსკენ კომიტეტის ხდომას, სანამ ამ საკითხს ბოლომდე თქვათ განხილულად ჩავთვლიდი, კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრა თქვენ და მადლობა უთხრა სააგენტოს თითოეულ თანამშრომელს, თითოეულ დეპარტამენტს გაწეული საქმიანობისათვის და ეს თითოეულის მიმართულება, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, არის თანაბრად მნიშვნელოვანი ასაკროელი და საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც უფლებების დაცვასთან კონსოლიდირდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დასასრულს ასევე დადებით ტენდენციებში და საკითხებში არ მინდა გამორჩეს, როდესაც ვაფასებდი არ აღმინიშნავს და ქართული ენის დაცვისკენ მიმართული თქვენი აქტივობები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის და აუცილებელი არის. არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება ტურისტული სივრცეები თუ სხვა ნებისმიერი კანონით, რაც არის დადგენილი
ის თითოეულმა სერვისის გამახორციელებელმა უნდა დაიცვას და პატივისცეს ქართულ ენას, რასაკვირველია, ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი, ვინაიდან ქართული ენის პატივისცემა ქართული სახელმწიფოს და ისტორიის პატივისცემასაც ნიშნავს. ეხლა კი ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ კენჭისყრის პროცესზე და როგორც გამიხილეთ, იმ თანმიმდევრობით უყაროთ კენჭი, პირველ რიგში კენჭისყრაზე ვაყენებ საქართველოს სახალხო დამცველი შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებების აი ამ პროექტს, ვინ არის მომხრე, რომ დაუჭიროთ ხარი, ერთხმად არის მხარდაჭერილი და მეორე უკვე დადებითად უნდა შევაფასოთ, მათ შორის ან დადებითად ან არა, მაგრამ მე ვცალსახად ვფიქრობ, დადებითად არის შესაფასებელი საქართველოს კონკურენცისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს 2024 წლის ანგარიში. ვინ არის მომხრე, რომ დადებითად შევაფასოთ, ესეც ერთხმად არის მხარდაჭერილი. ამით ამოვწურეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები და მადლობა მინდა უთხრა ყველა მონაწილეს და შემდეგ კომიტეტის ხდომაზე თუ კიდევ ექნებათ ინტერესი და სტაჟიორები დაესწრებიან, თქვენც მოგეცემათ იმის შესაძლებლობა, რომ დასვათ კითხვები, თუ ექნებათ ასეთი სურვილი, აქედან გამომდინარე სრულფასოვან გადაწევრებად იქცევით ამ პროცესის, ამიტომ მოიმზადეთ, თუ გექნებათ ესეთი სურვილი, თქვენ შეგეძლებათ კითხვები დასვათ და აი ამ ჭრილში ვისურვებდი, რომ გიხილოთ მომდევნო კომიტეტის ხდომაზეც. ეხლა კი კომიტეტის ხდომა დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.